თქვენ ალბათ მკითხავთ რატომ უნდა მოხვიდე ხელოვნების სასახლეში, იმიტომ რომ ეს სასახლეა. ჩვენ ქართველები სასახლეებით არ ვართ განებივრებული და თბილისში ეს არის ერთადერთი სასახლე მუზეუმი. მეორე იმიტომ რომ საქართველოს ქართული თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის გარეშე წარმოუდგენელია. იმით რითიც ჩვენ ვამაყობთ ყველაფერი აქ ნივთიერად ამ სასახლეშია დავანებული. ბადო გუდიაშვილი, ელენე ახვლედიანი, დავით კაკაბაძე. ეს ისღირებულებებია, რომელზეც ჩვენი ახალი თაობა უნდა გაიზარდოს და ნებისმიერმა მშობელმა თავისი შვილი სწორედ აქ უნდა მოიყვანოს და აქ უნდა გაუღვიძოს სიყვარული ხელოვნებისადმი. კიდევ იმიტომ რომ ეს არის სიყვარული სასახლე. თქვენ იცით რომ ის ერთ ქალბატონს აუშენეს უკვდავი სიყვარულის ნიშნად და მე მჯერა ამ ლეგენდის რომ ეს სიყვარული დღემდე აქ ცოცხლობს. ზოგისთვის ცოცხლობს აჩრდილების სახით, ზოგისთვის ცოცხლობს ამ ხელოვნების სახით, ჩემთვის კი ცოცხლობს ადამიანების სახით. კიდევ რატომ უნდა მოვიდეს? უნდა მოვიდეს იმისათვის რომ ერთი წუთით მაინც შეიგრძნოს რა არის დიადი ხელოვნება. აი აქ არის უკვდავთა თაღი. ამ უკვდავთა თაღს გაივლიან და ნახავენ უკვდავ სახელებს. ეს არის ერთის მხრივ შენობა და მეორეს მხრივ სული არსებული ამ შენობაში, რომელსაც ქვია მარადიული და უკვდავი ღირებულებები. რაც ჩვენ გონია რომ არ არის ისტორიის კუთვნილება, ბევრი რამ რაც გონია რომ ჩვენ არ შემორჩა, არის ამ სასახლეში. ასე რომ ვისაც გსურთ ნამდვილი უკვდავება ნახოთ და ერთ წუთში შეიგრძნოთ რა არის ბედნიერება, უნდა მოხვიდეთ აუცილებლად ამ სასახლეში.